ჩვენ ახლა ვიმყოფებით ფუნიკულორის ქვედა სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ადრე იყო ჩვენი წინაპრების სამფლობელო. მოსახლეობას ჰქონდა თავისი ბაღები, თავის ხეხილით და ამ ბაღებით სარგებლობდნენ ისინი. ეს შვენიერი ბაღები იყო ყვავილნარი, ტყავდა თავისი მებაღე, რომელიც უვლიდა ამ ბაღებს. ანუ ეს გოლოვინის პროსპექტის ასეთი შვენიერებას წარმოადგენდა. ჩვენები სახლი იყო აი ბაღის უკან და მის გასწვრივ რაც ტერიტორია იყო აი დაახლოებით სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ეს ყველაფერი მათი საკუთრება იყო. აი ეს არის ჩვენი წინაპრების სახლი, უკან რაც ჩანს, მისი ნაწილია და შემდეგ უკვე აი მის პირდაპირ უკვე პირდაპირ ბაღები იწყებოდა. ანუ აი ეს ნაძვები, ეს ხეები სავარაუდოდ იმ დროინდელი შემორჩენილი ხეები შეიძლება იყოს. შემდეგ როცა მოხდა გასაბჭოება, ჩამოართვეს ფლობელებს, ჯერ ბაღები ჩამოართვეს, ხოლო შემდეგ სახლები ჩამოართვეს, რომელიც უკან მდებარეობდა. ბაღები აიჩეხა, განადგურდა და გადაწყვეტილი იყო, რომ აქ სახლები აეშენებინათ. სახლი ჩამორთმეული იქნა 22 წელს, მობინადრეები გამოსახლებულები იქნენ, ჩვენებს დაუტოვეს მარტო 3 ოთახი, დანარჩენში ესე შესახდა უკვე პარტიული ნომენკლატურა და პროლეტარიატის წარმომადგენლები იყვნენ შესახლებული. და გახდა კომუნალური, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი. შემდეგ 1000 ეს კედელი არის გაბაშვილების სახლის კედელი. ამ ქუჩას იმიტომაც ჰქვია ეკატერინე გაბაშვილის ქუჩა, რომ ამ ქუჩაზე ცხოვრობდა გამოჩენილი ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ეკატერინე გაბაშვილი და მისი ასე ვთქვათ ოჯახის წევრებიც აქ ცხოვრობდნენ. ანუ ეს გაბაშვილების უბანი რამდენიმე ასე ვთქვათ სახლს მოიცავდა და ცხოვრობდნენ ეს გაბაშვილები რამდენიმე ოჯახად. მათი ასე ვთქვათ ბაღი და ეზო გამოდიოდა პირდაპირ რუსთაველზე. ისევე როგორც აი დაუშვათ ჩვენი სახლის ეზოც რუსთაველზე გადიოდა და აქ მიმდებარე სახლების ეზოებიც გამოდიოდა რუსთაველზე. სანამ ახალი სახლები არ ააშენეს და შემდეგ ეს ეზოები შემჭიდროვდა და ბოლოს საერთოდ გაქრა. და ზოგი უკვე პროსპექტმა წაიღო და ასე ვთქვათ შეუერთა პროსპექტს. როცა აშენდა უკვე ეს აკადემიის შენობა და კინოსახლი, უკვე ჩიხი გახდა ეს ქუჩა. ამჟამადაც ესე იხსენება გაბაშვილის ჩიხი. ამ ქუჩას პირველი 4 ნომერი არ აქვს, როცა განაშენიანება მოხდა, ეს 4 ნომერი დაიკარგა, ამიტომ ქუჩის საწყისი ნომერი არის 5 ნომერიდან იწყება ეს ქუჩა. და ამ უბანს განსაკუთრებული სახელი ერქვა ზემელი. აი ზემელი ცნობილი აფთიაქის გამო, რომელიც ქუჩის მეორე მხარეს მდებარეობდა და ამიტომ ამ მონაკვეთს ყველანი ეძახდნენ არა ვერის მონაკვეთს, არამედ ზემელის მონაკვეთს. ცნობილია და ესევე დარჩა, ასე ვთქვათ, ისტორიას ესევე შემორჩა. და მთელი ეს ასე ვთქვათ უბანი დასახლებული იყო აი ქართული კულტურის წარმომადგენლებით. ცნობილი ექიმები, ადვოკატები, ვექილები, საზოგადო მოღვაწეები, სამხედრო პირები. აი ამ სახლში, აგურის სახლში ცხოვრობდნენ. ლადო ჯაფარიძე ცხოვრობდა, ცხოვრობდნენ პროფესორები. ზემო ცხოვრობდა ცნობილი ალპინისტი კაკო მარი და მისი ასე შამავლებს დღესაც ცხოვრობდნენ. ახი კაკუცეს ჩოლოყაშვილის ოჯახი ცხოვრობდა აი აქ პატარა სახლები იყო და აი აქ ცხოვრობდა კაკუცას ცოლი და მისი შვილები. ძალიან შევიწროებულები იყვნენ იმ დროს და კერვით ირჩენდნენ თავს. ზემო ცხოვრობდა ნიკო სამადაშვილი, ცნობილი ქართველი პოეტი და მისი ოჯახიც ცხოვრობდა და ნიკოს ცოლი და კაკუცას მეუღლე ერთად კერავდნენ და ამით ირჩენდნენ თავს. ანუ ისინი ეხმარებოდნენ ერთმანეთს. აი ტანსაცმელს კერავდნენ. კარგი გემოვნების ქალი იყო ეს მარია მეღვინეთუხუცესი, მისი მეუღლე კაკუცასი და მთელი ნაცნობები ეხმარებოდნენ მას ამ საქმეში, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ ვისი ოჯახიც იყო და ყველანაირად ხელს უწყობდნენ მას, რომ თავი გაეტანათ და ამით ინახავდნენ ოჯახებს. ოჯახები შევიწროებული იყო ძალიან. ყველა მიცოდა მეზობლებმა, ესე იგი, ვინც იყვნენ ისინი, მაგრამ არავინ არ დაასმინა ისინი და ყველანაირად ეხმარებოდნენ მათ, იმიტომ რომ ძალიან პატივსებდნენ ეროვნულ გმირს კაკუცას და ამდენად კეთილმეზობლური და გულისხმიერი დამოკიდებულება შეინარჩუნეს ბოლომდე. მერე გადავიდნენ რა საკვირველი ესენი სხვაგან მიცეს მათ ბინა უკვე 60-იან წლებში. აქ ცხოვრობდა ცნობილი ქართველი პოეტი ნიკო სამადაშვილი თავის ოჯახით
ის პროფესიით ბუღალტერი იყო და მაშინ არ იყო ცნობილი როგორც პოეტი, შემდეგ ასე თქვა გახდა ის ცნობილი დაფასდა და დაიკავა თავისი ადგილი ამ ქართველ პოეტთა შორის ერთ-ერთი საპატიო. ყოველდღურად ის გამოდიოდა თავის სახლიდან, აი ესე ჩამოდიოდა ამ კიბით, როგორც იხსენებენ, მას პორტველი ეჭირა ხელში ამ თავისი ასე თქვა სამსახურებრივი დანიშნულების გამო და შემდეგ აი ესე მიდიოდა და მიდიოდა თავის სამსახურში. ბასკი ხო? ბასკი? ლომსაძე ავთო ცნობილი ილუზიონისტი იყო. აი ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობდა. papa ჩემის ანუ ბაბუა ჩემის სახლი იყო, ანდრონიკე იოსავას სახლი იყო, რომელმაც ფასადური სახლი ნაწილი ასე ვთქვათ შეისყიდა. და უკანა მხარე ამ სახლისა თვითონ მიაშენა, რადგანაც საჭიროება იყო ამისი, რომ ნათესავები ჩამოდიოდნენ, მრავალი ოჯახი ზოგს ასე ვთქვათ აქირავებდნენ ამ ოთახებს და ამეთი ასე ვთქვათ სარგებლობდნენ. ისეთი ცნობილი უბანი იყო ქალაქის ცენტრში და რადგანაც ის შეძლებული ადამიანი იყო, ჰქონდა იმის საშუალება, რომ ქალაქის ცენტრში დიდი სახლი ეყიდა. ამის ეს არის გაბაშვილის ქუჩა, სადაც ამჟამად ვიმყოფებით ჩვენ. აი ამ სახლის გეგმა, გაბაშვილის ქუჩა 6 ნომერი, სადაც ცხოვრობდნენ ჩემი წინაპრები, რომლებმაც ეს სახლი იყიდეს ოფილი შტაბსკაპიტნის ქვრივისაგან, ვინმე ჩერნიავსკაიასგან. ამ სახლის მფლობელი გახდა ანდრონიკე იოსავა და ეს ყველაფერი ასე თქვა დასტურდებოდა ნოტარიულად. აი ამ სახლის გეგმა, ეს არის ნახაზი ფასადის და შემდეგ შიდა ნახაზი შენობის. მეორე საბუთი ასეთივე გერბიან ქაღალდზე იუწყებოდა იმას, რომ მიმდებარე ბაღი და თავის ტერიტორია ბაღის ეკუთვნოდა ასევე მის მფლობელს ანდრონიკე იოსავას, რომელმაც შეიძინა ეს ყველაფერი. ანდრონიკე იოსავა თავისი ოჯახი დაფუძნდა აქ, იყო განსწავლული ადამიანი, დამთავრებული ჰქონდა სამრევლო სკოლა სამეგრელოში, ბაბუა იყო დადიანების კარის მოძღვარი, ნობილი შიო იოსავ და ის სოფელ ბიაში, ზუგდიდის მაზრის სოფელ ბიაში დამარხულია ბიას ეკლესიაში. ეს ის ანდრონიკე იოსავა, რომელმაც შეიძინა ეს სახლი და ცხოვრობდა თავის ოჯახთან ერთად ამ სახლში. გარდა ამ სახლისა კიდე რამდენიმე სახლს ფლობდა ქალაქში. ცოლი მეუღლე იყო ნინო საბაზძე კუკავაძე და ყავდათ 7 შვილი, 2 ვაჟიშვილი და 5 ქალიშვილი. და მუშაობდა მუხრან ბატონებთან, ანუ ბაგრატონ მუხრანელებთან, იყო მათი მეურნეობის მართველი. სხვათაშორის შეწირვა განახორციელა, როცა თბილისის უნივერსიტეტი ფუძნდებოდა, მან გარკვეული საკმაოდ სოლიდური თანხა შეწირა უნივერსიტეტის მშენებლობას. შვილები სწავლობდნენ გიმნაზიაში, ბებია ჩემიც გიმნაზიის ასე თუ მოწაფე იყო. ყველა შვილს მიაღებინა განათლება, ეს მისთვის იყო ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი პრინციპი. იმდენი შეძლება ჰქონდა, რომ შვილები გაგზავნა საზღვარგარეთ, საფრანგეთში და შვეიცარიაში სწავლის გასაგრძელებლად. ისინი დაბრუნდნენ მერე და ამ თავის განათლებას შესაბამისად იყენებდნენ. ქუდის კოლოფი, ქალეს ფართოფარფლებიანი ქუდები ჰქონდათ ადრე და აი ესეთ კოლოფებში ინახავდნენ ისინი. აი ამ იმითი ესე მერე ის ქალბატონი ესე ამ წამოიღებდა ხოლმე.
რევოლუციამდე იკრებებოდა ქართული საუკეთესო საზოგადოების წარმომადგენლები, უნივერსიტეტის პროფესორები, საზოგადო მოღვაწეები, სამხედრო პირები, იმიტომ ამ სახ ბევრი რამ უნახავს, ცნობილი გენერალი კოტე ყაზბეგი იკრებებოდნენ ამ სახში და იყო წვეულებები იმართებოდა, იყო შეხვედრები, ძალიან სტუმართ მოყვარეს ახლა ტრადიციულად, განსაკუთრებით არის სამხედრო პირები მოდიოდნენ აქ, იმიტომ რომ ბაბოჩემი იყო სამხედრო პირი და ჯერ იყვნენ ოფიცერთა კლუბში, რომელიც იყო რუსთაველის პროსპექტზე და შემდეგ მოდიოდნენ სახში და აქ აგზელებდნენ თამაშს. ლომბერი ესეთი თამაში იყო ბანკოსი და შემდეგ 21 ცნობილი თამაშია და აი ამიტომ მაგიდებსაც ლომბერის მაგიდები ერქვა ხოლმე ამ სათამაშო მაგიდებს. ამ მაგიდის ირგვლივ მსხვდარან ესეთი ცნობილი ადამიანები, კოტე აფხაზი, ხიმშიაშვილი, კოტე მაჩაბელი, აი ძველი ოფიცრობა, რომლებიც მე დახვრიტეს 37 წელს, 24-ში ნაწილი და შემ დაწილი 37-ში. და ესე ცხოვრობდნენ 21 წლამდე, ანუ მანამდე სანამ ასე ვთქვათ არ მოხდა გასაბჭოება საქართველოსი. ეს გახლავთ გიორგი იოსავა, ბებიაჩემის ძმა, რომელიც იყო იუნკე, რომელიც მონაწილეობდა ტაბახმელასთან ბრძოლაში წითელი არმიის წინააღმდეგ, იყო დაჭრილი. შემდეგ ემიგრაციაში წავიდა თურქეთში და თურქეთში ჭრილობებისაგან გარდაიცვალა. დაკრძალულია კონსტანტინოპოლში ბერძნების სასაფლაოზე სხვა ქართველ ოფიცრებთან ერთად, მათ შორის გენერალ გიორგი ყაზბეგთან ერთად, რომელიც იქვე ახლომახლოს არის დაკრძალული. ეს არის, ესე იგი, იუნკერის ხმალი აქ-აქ მას თავისი, ასე თქვა, დამღა და წელია გამოშვების 1915 რელიქვია, რომელიც შემორჩა ჩვენ ოჯახს გიორგი იოსავას სამახსოვროდ. მამამ გაამგზავრა თავისი ორი ქალიშვილი, რომელიც ერთ-ერთი გათხოვილი იყო ინგლისელ ოფიცერზე და მეორეც უფროსი ვაჟი და უმცროსი ვაჟი, იმ იმედით, რომ უმცროსი ვაჟი შეიძლება რაღაც უბედურობა შემთხვეოდა, აქ ანომში წაეყვანა და მე მკვიდრე აღარ შეებოდა და ამიტომ ისინი წავიდნენ, ჯერ ინგლისში წავიდნენ, შემდეგ გადასახლდნენ ამერიკაში, დები. დანარჩენი ორი და გადავიდა ამერიკაში, ხოლო ძმა ვასილი დარჩა ინგლისში, იქ შექმნა მან ოჯახი და ინგლისშივე ცხოვრობდა და იქ გარდაიცვალა. დები გარდაიცვალნენ ამერიკაში, დარჩა შთამომავლობა და ნათესავი დიმიტრი ჯორჯაძე წავიდა უცხოეთში, შემდეგ მან წარმატებულად იასპარეზა, იქ იყო ცნობილი ავტომბრბოლელი. ბებიაჩემმა ნახა ის 76 წელს მონაკოში იყო და გადმოფრინდა მერე ინგლისში, სადაც ბებიაჩემი სტრუმდა თავის ძმას ვასილი იოსავას და იქ მოხდა მათი შეხვედრა. სამი და დარჩა აქ საქართველოში, ისინი იყვნენ გათხოვილები და ბებიაჩემის და ანა იოსავა მუშაობდა სახელმწიფო უნივერსიტეტში და იყო ივანე ჯავახიშვილის მდივანი და ძალიან აფასებდა და პატივს სცემდა ჩვენ დიდ მეცნიერს. ერთ-ერთი და გათხოვდა ცნობილ ინჟინერ ნიკოლოს სლოვინსკიზე, მეორე და გათხოვდა ვახტანგ ჟორდანიაზე, ასევე ცნობილი ინჟინერი იყო, მესამე და ბებიაჩემი გათხოვილი იყო ზაქარია ჯორჯაძეზე, რომელიც იყო შთამომავალი ბარბარე ჯორჯაძისა, პირდაპირ შთამომავალი, ბარბარეს შვილიშვილი გახლდათ, იყო ოფიცერი როგორც მამამისი მიხეილ ჯორჯაძე, ის მსახურობდა რესტ ენზელის კომენდანტად სპარსეთში, გაგზავნილიყო მეფის ხელისუფლების, რუსეთის მეფის ხელისუფლების მიერ და რამდენიმე წელიწადი იქ იმსახურა, საკმაოდ წარჩინებითაც იმიტომ დაჯილდოებული იყო ამის გამო. როდესაც უკვე გასაბჭოება დაიწყო საქართველოსი და ოფიცრებმა გადაწყვიტეს გაცხოვდნენ საქართველოს და გადასულიყვნენ თურქეთში და შემდეგ საზღვარგარეთ, ბაბუაჩემიც სხვებთან ერთად, მის მეგობართან, კოტე მაჩაბელთან, დიმიტრი მიცა ჯორჯაძესთან ერთად ბათუმში უკვე გემზეს ხდებოდნენ, როცა თურქებმა შეუტიეს ესე იგი საქართველოს, დაიკავეს აჭარა და გენერალი მაზნიაშვილი მოვიდა პორტში, ვისაც სურვილი გააჩნდა და პირდაპირ უთხრა მათ, რომ მე არ შემიძლია ბრძანების გაცემა, იმიტომ რომ ეს უნდა მოხდეს ნებაყოფილობით, ჩვენ ვანთავისუფლებთ აჭარას.
აჭარა რჩება წითლებს ბოლშევიკებს, მაგრამ აჭარა მაინც რჩება საქართველოს. ამიტომ ჩვენ ჩვენი ვალი მოვიხადეთ ჩვენი სამშობლოს წინაშე. და ნაწილი ოფიცრებისა რომ ჩამოვიდნენ გემიდან და პირდაპირ ესე იგი პორტიდან პირდაპირ ბრძოლაში წავდნენ, ჩოლოკთან მოხდა ბრძოლა, აჭარა შეინარჩუნეს. და ბაბუაჩემიც ყოველთვის ასე ვთქვათ ამაყობდა ამ ფაქტით, რომ მან მიიღო მონაწილეობა აჭარის განთავისუფლებაში. ამიტომ ყველა ეს ყოფილი ოფიცერი, რომელსაც უმაღლესი განათლება ჰქონდა მიღებული, ისინი განათლებული ხალხი იყო და ძირითადად მუშაობდნენ ბუღალტრებად, ანუ მათ ასე ვთქვათ ეს საგნები კარგად იცოდნენ და პაპაჩემიც ასე ვთქვათ ბუღალტრად მუშაობდა დვანისის რაიონში მეურნეობაში და დევნა იყო ოფიცრებზე და არა კეთილ საიმედო ელემენტებად ითვლებოდნენ. ამიტომ ის მუშაობდა ქალაქ გარეთ, ღამე ჩამოდიოდა ხოლმე მარტო ოჯახის მოსანახულებლად და მერე დილით უთენია რომ მეზობლებს არ დაენახა და არ დაესმინათ, ის დილით უთენია მიდიოდა და ისე ბრუნდებოდა თავის სამუშაო ადგილზე. უკვე წითლები შემოვიდნენ ქალაქში, აი ჩვენ ქუჩაზე შემოვიდნენ, გაბაშვილის ქუჩაზე და მოედვნენ მთელ ქალაქს. ანუ ხდებოდა ამ ჯარისკაცების წითელი არმიის განლაგება და ბებიაჩემის დედამ მოიფიქრა ესეთი რაღაცა, რომ ხა საფრთხეს არ შექმნოდა ოჯახს, გოგონებს გადაკრიჭეს თავები და მოახვიეს თავსაფრები და გამოაცხადეს, რომ ვითომ ტიფია და ამ ჯარისკაცებს ძალიან ეშინოდა ტიფით, იმიტომ რომ ტიფი მუსრსავლებდა ამ ჯარს და როგორც კი შემოვიდნენ და დაინახეს, რომ ესე იგი თავგადახოტრილი გოგონები იყვნენ ამ თავსაფრებს წაკრულები და უთხრეს, რომ ტიფია, ტიფია, იმ წუთში გაშორდნენ აქაურობას და ამით გადარჩნენ ისინი, რაღაც ასეთი შეინარჩუნეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ გამოყრიდნენ როგორც ასეთი და ქუჩაში დატოვებდნენ. აი ეს არის ეკატერინე გაბაშვილის ნომერ 6-ის ქუჩის ეზო, სადაც ასე ვთქვა ჩვენი ბავშვობა გავატარეთ ჩვენ 1918 წლიდან 1921 წლამდე აი ამ სახლში მეორე სართულზე ცხოვრობდა იტალიის კონსული კოლარო. აქ ცხოვრობდა როგორც მდგმური, ანუ ქირაობდა ბინას, რომელსაც ქართველი მეუღლე ყავდა და ყავდა მრავალი შვილი, 7 შვილი ყავდა ამ კოლაროს. და მათ შორის იყო ცნობილი იყო ურსულა კოლარო, მისი ქალიშვილი, რომელიც იყო 14 და ძალიან ლამაზი გოგო იყო და ეს აღსანიშნავი იყო, იმიტომ რომ ყველა აღნიშნავდა, რომ იშვიათესი ლამაზის პატრონი იყო ეს გოგო და ცნობილი იყო ამით. შემდეგ კოლარო წავიდა იტალიაში, გადავიდა ასე ვთქვათ საცხოვრებლად და უკვე გასაბჭოების შემდეგ მისი ასე ვთქვათ ასაულ-დასაული აღარავინ აღარ იცოდა. ოჯახიც ალბათ გადასახლდა იტალიაში. შემდეგ ცხოვრობდნენ მესამე სართულზე, აი აქეთ ამხარეს კარციოვაძეები ცხოვრობდნენ. ნიკოლოზ კარციოვაძე იყო მენშევიკების დროის მინისტრი იყო, რომელიც მერე დააპატრინეს 27 წელს და დახვრიტეს. მისი შვილები გიორგი და ბიბი კარციოვაძეები, ცნობილი ასე ვთქვათ მათემატიკოსი იყო ბიბი კარციოვაძე. შემდეგ სახლი დანაწილდა, გახდა კოოპერატიული. ერთადერთი ჩვენ ოჯახ შეუნარჩუნეს ის თავისი ბინა სამი ოთახის რაოდენობით და შემდეგ 42 წელს ერთი ოთახი ჩამოქმეული იქნა მთავრობის მიერ. და ანუ ორ ოთახში განლაგდნენ ეს მრავალსულიანი ჩვენი ოჯახი. და აი აქ ბინავდნენ უკვე მე მთელი თაობები გაიზარდა აქ. და ჩვენცა გავიზარდეთ აქ, გავატარეთ ჩვენი ბავშვობა და სიყმაწვილე და ახალგაზრდობა. იგი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როცა ომი დამთავრდა, მე რაშენებული იქნა წინდებარე შენობა, ამჟამად სადაც აკადემია, მეცნიერებათა აკადემია არის განლაგებული, მას ერქვა შახტსტროი, ანუ შახტების მშენებელი ესეთი ორგანიზაცია იყო. და ეს ფუნქციონირებდა 90-იან წლამდე, როგორც შახტასტროი და შემდეგ უკვე გადაიქცა მეცნიერებათა აკადემიის შენობად და აკადემიის სისტემა დამკვიდრდა მასში. და თვითონ ბაღში უკვე ჩაიდგა ფუნიკულორის სადგურის ქვედა შენობა, უკვე საბაგირო გზა დაიწყო ფუნქციონირება. ეს არის ის აივანი, რომელშიც ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები, ეს ძველი შერჩენილი აქ ამას მოედანი მოაჯირები და ეს იყო ის ეზო, რომელშიც ჩაიდგა მე აი ეს ფუნიკულორის სადგური. და როცა გეკითხებოდა ვინ აი საცხოვრო მაგალითად რო ვერ უხსნიდი დაუშვათ ფუნიკულორი, იცი ფუნიკულორის სადგური ქვედა,
კი ვიცი, აი იქ ცხოვრობ. პირდაპირ ეუნე მოკლე, ძალიან მოკლე და კონკრეტულად და ის ინტუიტი ხდებოდა. დიდი იყო თუ პატარა, საცხოვრებელი სადებარებდა შენი ადგილსამყოფელი და შენი საცხოვრებელი. ეს იყო ძალიან ისეთი საამაყოცი იყო ერთგვარად, რომ შენ აი ძალიან ცნობილ ადგილას ცხოვრობ. ეს არის ფუნიკულორის ქვედა სადგური, ჩვენ აი ამ სადგურში მოვდიოდით და აი ესეთი უჩვეულო სერპანტინით ადიოდი მაღლა და ჩვენ ბავშვებს განსაკუთრებით გვიყვარდა აქ შემორბენა და ეს სირბილი, ვინ უფრო ადრე ავიდოდა ზემოთ ბაქან. სულიდით ხოლმე, ხან მარჯვენა მხრიდან ამოვდიოდით, ხან მარცხენა მხრიდან და ერთმანეთს ასე ვთქვათ ვერ ხვდებოდით. ეს ერთგვარ სიხალისეს და სიხარულს ბადებდა ჩვენში. ჩვენ ძალიან ამაყები ვიყავით, რომ ეს ჩვენ უბანში იყო ეს შენობა და ჩვენ ვიყავით ამის მფლობელები და ჩვენ ვიცოდით ამის ყველანაირი ავანჩავანი და ყველა კუთხე აი ამ შენობისა. როცა წლები გავიდა, მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმ არქიტექტორს, რომელმაც ესე დააპროექტეს და ესეთი დიდი სიხარული მოგვანიჭა ჩვენ და არა მარტო ჩვენ, უამრავ თაობას ბავშვებისას. და ეს იყო საოცარი აღფრთოვანების, სილამაზის, ბავშვური ოცნებების ადგილი. შეხვედრების ადგილი ზუსტად ეს იყო, როცა ადამიანს ეტყოდა, მოდი შევხედეთ ფუნიკულორის ბაღში. ყველა მიცოდა სად იყო ეს ბაღი, რომელ უბანშიც არ უნდა ცხოვრობდეს ის ადამიანი. აი ეს არის ფუნიკულორის ქვედა სართული ზედა ბაქანი. აი აქ ამორბოდით ხოლმე და აი აქ ვიკრიბებოდით. მერე სანამ ჩვენი მშობლები ამოვიდოდნენ ხოლმე და ერთი სული ქონდა და მოლოდინ სანამ აი ბაქანზე გავიდოდით, რომ რონდაში ჩამჯდარიყავით და მერე ზემოთკენ წავსულიყავით. ჩემი პირველი ფილმი ეს იყო სტუდენტური ნამუშევარი, რომელიც მე დიპლომატ ჩამეთვალა, მასკვიო და კაროსელი, ეს იყო მოკლემეტრაჟიანი ფილმი შავ-თეთრი გამოსახულებით. ფილმი არის ძალიან პირობითი, როგორც მაშინ მონათლეს ეს სიურეალიზმის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი ფორმა იყო. ეს იყო რაღაცა პატარა სამყაროს მოდელი და გმირი, რომელიც მოძრაობდა აი ამ სამყაროს მოდელში. მისი თავგადასავალი ამ მოდელში. პირობითობით გამოსახულია ის გარემო, ის ხალხი, ის ადამიანები, რომლებიც იქ ტრიალებენ და გმირის ურთიერთობა ამ ადამიანებთან. ლოკაცია გადავიღე მე ფუნიკულიორზე, ესე ფუნიკულიორთან ბევრი რამე მაკავშირი და მეტყობა ბავშვობის დროინდელი მოგონებები. მრავალი თვალწარმ და სიკუთხე ამშვენებს ქალაქ თბილისს. სტალინის სახელობის კულტურისა და დასვენების პარკი განსაკუთრებული სილამაზით გამოირჩევა. არ ჩვენი ქვეყნის პატარა მოქალაქენი გრძნობენ თავს მოთმენი. მათთვისაც შექმნილია გართობის საუკეთესო პირობები. როგორ წესი ჩვენ ყოველ კვირას შობლებს ან ოჯახის მეგობარს ვინმეს ნათესავს მივყავდით ფუნიკულიორზე. ჩავდიოდით ქვედა სადგურზე, მიმემგზავრებოდი ზემო ზედა პლატოზე ფუნიკულიორი, სადაც იყო შესანიშნავი პარკი და კულტურისა და დასვენების და იქ თითქმის მთელ დროს ვატარებდით. ეს არა მარტო გართობის საათები იყო, არამედ ეს იყო შემეცნების საათები. პარკში იყო პლანეტარიუმი და ბებიაჩემის და ანა იოსოს, რომელიც ძალიან განსწავლული ადამიანი იყო, როგორ წესი დადგენილი ქონდა ჩვენ პლანეტარიუმში უნდა ყოფილიყავით და ვეცნობოდით ამ ვარსკვლავთა სისტემას და ასე შემდეგ.
ჩვენ როგორც წესი შევდიოდით ფუნიკულორის აი ცნობილ რესტორანში, რომელიც არაერთ კინოფილმშია გადაღებული და მივირთმევდით, ესე იგი, ხაჭაბურთას ზედ ვაყოლებთ ლიმონადს და ეს აუცილებელი, ასე ვთქვათ, წესი და შესასრულებელი რამ იყო. ისე არ წამოვიდოდით ფუნიკულორიდან. გამონაკლისი არ არსებობდა, ესე იგი, ყველა ამ წესს ასრულებდა. რესტორნის მეუნახულებლად ჩვენ იქიდან არ ვრუნდებოდით. ეს იყო ზარმაზარი სიხარული, ჯერ როცა ამ რუნოდებით ავდიოდით ზემოთ, როცა მთელი ეს პანორამა ჩანდა. შტაბეშტება იყო, რომელიც აი მთელი ცხოვრება მე გამახსოვდება შენ და იმის მერე რაც სადგური ასე ვთქვა დაიხურა, სულ გაქვს მონატრეობა იმისა, რომ ეს კიდევ და კიდევ განმეორდეს, ეს განცდა, რომ აი ბავშვობასთან კავშირი რაღაცნაირად ამით აღსდგეს რა. ქალაქის მეშვეობას უნდათ რომ აღადგინონ ეს საბაგირო გზა, აღადგინონ უფრო თანამედროვე ტიპის საბაგირო გზა, დაუბრუნონ ქალაქს ის ღირსშესანიშნობა, რასაც ფლობდა ის ამდენ წელს განმავლობაში 90-იან წლებამდე, რომ ფუნიკულორი და მისი ეს საბაგირო გზა იყო როგორც ვიზიტი დედაქალაქის, რომ არ არსებობდა ადამიანი, რომელიც თბილისს ესტუმრებოდა, რომ ფუნიკულორზე არ ასულიყო. ეს იყო ერთგვარი ტრადიცია, რიტუალი. გულის ფანცხალით ველოდებოდით რონუდები, როცა ჩამოვიდოდა ზემოდან ფუნიკულორიდან და დადგებოდა აქ და როდის შევიდოდით ამ რონუდებში და ვემზადებოდით და ძალიან ღელავდით. გამცილებელი მოგვეფერებოდა ხოლმე, პატარები ვიყავით მაშინ და განლაგდებოდით, ესე ჩაიკეტებოდა კარები და მერე რონუდა მიდიოდა ზემოთკენ, მაგრამ როცა ზემოდან დაყურებ ამას ყველაფერს, თითქოს ეს რაღაცა მისტიური მომენტია და შენ აი ზემოდან უყურებ შენ სახს, მაცხოვრებლებს, შენს მეზობლებს, მეგობრებს და აი მიდიხარ და მიდიხარ და აი მოახლოვდები მთას და აი შენი ეს ოცნება თითქოს რაღაცა წერტილს უახლოვდება, რომ იქიდან მერე ისევ განმეორდეს უკვე, როცა ქვემოთ დაეშვება ეს რონუდა. დღევანდელ დღეს ეს ეზო აი ესეთ მდგომარეობაშია. გამოიყურება ესე და მე ხედავთ, რომ მოსახლეობა გასული აქედან. იმის გამო, რომ სახლი ექვემდებარება დემონტაჟს. აქ უნდა აღდგეს საბაგირო გზის სადგური. მე მინდოდა შენარჩუნება და იყო ამაზე საუბარი სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ იქნება ეს სახლი შენარჩუნებინათ, მაგრამ როგორც სახლი, როგორც თქვათ რარიტეტი შენობის, ან რესტავრირებულიყო როგორც ასეთი, მაგრამ არა, გადაწყვეტილება მიღებული იქნა ამ სახლის დაშლის, ანუ დემონტაჟისა. იმიტომ რომ საჭიროება ითხოვს, რომ თუ ამუშავდება საბაგირო გზის სადგური, მიმდებარე ტერიტორია ჭირდება მას და აქ სხვა ტერიტორია როგორც ესეთი არ არის. გარდა ამ აი ეს მონაკვეთი, რომელზეც ეს სახლი დგას, ჭირდებათ მათ. და აპირებენ აღადგინონ ეს სადგური, რომ მან დაიწყოს ფუნქციონირება, უკვე განახლებული, ასე ვთქვათ, სახლი და რომ აღდგეს ისევ, ასე ვთქვათ, ეს საჰაერო კავშირი, საჰაერო გზა და 4 წუთი დაჭირდება დაახლოებით აი ცენტრიდან ზემოთ, ასე ვთქვათ, ასლოს და ისევ გახდება ალბათ ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა ქალაქისა. დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ რა ვიცი, ქალაქ ჭირდება ესეთი რამე და აქ მოვდივარ, რა ვიცი, აქ მოგონებები მაქვს რაღაცა, ყოველდღე მოვდივარ დაბარებულივით. თითქოს ესეთი დანიშნულება მაქვს რაღაცნაირად, რომ ყოველდღე უნდა მოვიდი აქ აუცილებლად, რაღაც რიტუალის სახე მიიღო ამ ყველაფერმა. ამ კედლებს რო უყურებ, მენანება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ერთ ჩვენიერ დღეს ეს ყველაფერი აღარ იქნება უკვე და მოცარიელდება აქაურობა და თითქოს ეს ყველაფერიც აი წაიშლება რაღაცნაირად ამ სახლთან ერთად. ამდენადა ვიხანგძლივებ რაღაცნაირად ამას ყველაფერს. რაღაც ცოტა ხანს გავჩერდები, რაღაცას მოვიგონებ და შემდეგ ისევ მეორე დღეს ისევ უნდა მოვიდე. რაღაცნაირი ესეთი ის არის, განწყობა, ანუ
ადგილის მიმართ ამა განსაკუთრებული ეს გრძნობა. რამდენადაც ეს ყველაფერი ჩემ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული, ეს არის ჩემი ცხოვრების შემადგენელი ნაწილი. ერთად რომელიც უკვე მიდის, რაღაცნაირად იშლება და მინდა რომ რაღაც დამამახსოვდეს ეს ყველაფერი ჩემი ხსერებაში დარჩეს. აი ეს არის ჩემი სახლი და ეს არის ეზო, სადაც მე გავიზარდე. ყველაფერს ერთად ვაკეთებდით. ეს იყო ჩვეულებრივი ერთი თბილისური ეზო. საინტერესო და განსაკუთრებული ადამიანებიც კი ცხოვრობდნენ ამ ეზოში.